ხვალიდან პარტია ნაციონალური მოძრაობის წევრი სოფო ჯაფარიძე მიხეილ სააკაშვილის სახელით მთელი ქვეყნის მასშტაბით კამპანიას იწყებს, რომლის ფარგლებშიც გეგმავს, რომ მთელი წლის განმავლობაში შეხვდეს ყველას, ვისაც სურვილი ექნება დააფიქსიროს საკუთარი აზრი მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე, სააკაშვილის ჯანმრთელობაზე და ზოგადად ნებისმიერ თემაზე, რაც მათთვის მნიშვნელოვანია. სოფო ჯაფარიძის განცხადებით, კამპანიის ბოლოს შეგროვილი ინფორმაცია სამომავლო გეგმების საფუძველი გახდება. ჯაფარიძის განცხადებით, მას აქვს მოლოდინი, რომ სხვა ოპოზიციონერებიც შეუერთდებიან, მისივე თქმით შეიძლება ამ შეხვედრებს წინა საარჩევნო კამპანიაც ეწოდოს. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მე ვიწყებ მსვლელობას მთელი საქართველოს მასშტაბით, ჩავალ ყველგან, შეხვდებით ყველას, მოგისურვებთ ყველას. წერილობით ჩვენი მოქალაქეები მიწერენ წერილს მიხეილ სააკაშვილს, არამხოლოდ წერილობით, სიტყვიერად გადასცემენ თითოეული მათი მოსაზრება იქნება უშუალოდ მიხეილ სააკაშვილამდე მისული და პროცესებს შევქმნით ერთად. სიმბოლურად კამპანია დაიწყება ბათუმიდან, ქალაქიდან, რომელიც ააშენა მიხეილ სააკაშვილმა. თვითონ სააკაშვილისთვის შეიძლება იყოს ეს, ასე ვთქვათ, ერთგვარი ახალი ასპარეზი ან ახალი მიმართულება, რომლის მეშვეობითაც ის კვლავ შეცვლის თავის გადაწყვეტილებას და ითქვის, რომ ის აპირებს ამიერიდან პოლიტიკაში ჩართვას. ესეც ალბათ მოსალოდნელი იყო, გარკვეულ ეტაპზე ბუნებრივია ის პოზიციონირებდა როგორც თითქოს ნეიტრალური საქართველოს პოლიტიკას თანმიმართებაში, გარკვეულ ეტაპზე აცხადებდა გარკვეულ პრეტენზიებს, გარკვეულ ამბიციებს ქართულ პოლიტიკას თანმიმართებაში. ეს იმის მიხედვით, როგორ შეიძლება ყოფილიყო მისთვის ხელსაყრელი იმ კონკრეტულ სიტუაციაში და იმ კონკრეტულ მომენტში. მგონია ამ შემთხვევაში, რომ მისი ნეგატიური წონა, ასე ვთქვათ, რომელიც აქვს მის სახელს ქართულ პოლიტიკაში, რომ საკმე გამქრალი იყოს, ამას ანგარიშის გაწევა დაჭირდებოდა. სინამდვილეში საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში, როგორც ეს იყო, კვლავაც საკმაოდ მძიმე პირთად ექნება ეს, მათ შორის ნაციონალური მოძრაობა, სააკაშვილი, მის დროინდელი მმართველობა და ასე შემდეგ.